ვაიმე, მორბის? მორბის? გაჭერდიო, არა, მე არ ვაიმე, სწრაფად ვარ ესე, ვაიმე, გამიქცეთ ჯობია მალე. მორბის! მეგობრებო, რა გავაკეთო? მორბის! რა გავაკეთო? ასე შორს რატო მორბის? გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ მეორე ნაწილს Schoolboy Runaways საახალწლო updates. პირველი ნაწილი თუ არ გინახიათ, აუცილებლად ნახეთ, ძალიან სასაცილოა. აი აქ დავტოვებ ლინკს. კარგით და მოდით დავიწყოთ. აი ამ თამაშს რო ვთამაშობ, ეგრევე საახალწლო განწყობა მექმნება. დავიწყოთ. ესენი გამოვტოვოთ. აქ ვნახოთ რა გვაქვს მოცემული. კარგით, აბა აქ ვნახოთ, აქაც არაფერი არ გვაქვს. ამ კარადებში არასდროს არაფერი არ დევს. ო, ნათურა! ვაუ! აქ არაფერი არ გვიდევს. კარგი, ვაიმე, ნათურა გვაქვს. ეგ ძალიან კარგია. აქ რა ხდება? მამა, გამარჯობა, არაფერი არ დევს აქეთ, ხო? აი, იცით რა მინდა? აი ამ გასაღებს ჯერ ავიღებ. აი მე ფრთხილად, ცოტა პროფესიონალურად ვიმოქმედოთ. მიდი, კიდე ცოტათი კი, კიდე კაი, არ გადაგვივარდა. ამ ყვავილს უკან ვაბრუნებ. ვაიმე, გული გამისკდა, მე, გული გამისკდა. კაი, აქ ეს რა ანათებს? ანუ რაღაც ბაგია თუ რა? არ ვიცი. ამ კვირებში აი არაფერი არ ჩანს, მაგრამ არაფერი არც დევს. ეს ნახატი წინაზე ვნახეთ. აქ არაფერი არ დევს, ეს დაკეტილია. მოდით ბარემ გავაღოთ, ხო? იქნებ რა დევს. აი მე ეს მამა როგორ ყვირის? აქ კუბიკ რუბიკი, აჰა, შუაში ყვითელი არის. ამ კარადებში არაფერი არ დევს, მაინც შუქს ჩავრთავ რა, არაფერი არ ჩანს. <gasps> საჩუქარი! 10 საჩუქარი გვაქვს უკვე 25-დან. ცუდი არა. ეს რა არის საახალწლო? სმოკინგი? <laughs> თუ ასასინის ტანსაცმელია. ვერ ვხვდები მაგრამ თოვლის ბაბუას ტანსაცმელს არ გავს. მოდით გავაღოთ. ეგ, აქაც ვნახოთ რა დევს. ვაიმე, არა, ანუ არ გაიწიო. ოღონდ ეგ არა, ეგ მაკლია. აქ სახალხო განათება ლამაზი, ამას ჩავრთავ. აქ რა დევს? კიბე, მაგრამ არ გვჭირდება წინა ვიდეოში ჩვენ უკვე გავიარეთ ის ენდინგი, გავიარეთ დენებზე და გავიარეთ თივაზე რო გადავხტით. მოდით დავაზარუნოთ. ეხლა დედასთან ოთახში ვნახოთ რა არის. სამზარეულოში უფრო სწორედ ხომ? ნელა, ნელა გადის. კარგი დედა. აქ გამწვავს გავთშავ და ხორცი დაგვჭირდა. ო, ეგრევე. პირველივე გავაღე თუ არა, ხორცი აღმოჩნდა. კარგი, ეს ჩავრთოთ, გამწვავი ჩავრთოთ და გავიგზეთ მალე. კაი, ეხლა ცოტა ხანი და ოივე? Какого света там случилось? <laughs> რა ჯანდაბა მოხდაო მანდ? არაფერი ისეთი. არაფერი ისეთი. Лишь бы не спалиться, лишь бы не спалиться. კაი. Стоп. რა სტოპ რა? Здесь кто-то был? აქ ვინმე იყო? არა. არ ვინ არ იყო. Ой, блин, сколько აა. ფანჯარას გააღებს ახლა. Вроде пронесло. მე რაღაც სიარულის ხმა მესმის დედა დაადის მან. აქ საპირფერში არ მინახია რა დევს და მოდით ვნახოთ. აჰა. Так. ა. Ай, надо полить елку. <laughs> უნდა წავიდე მოვრწყა ნაძვის ხე. <laughs> ძალიან სასაცილო ჟღერს. აი მოდით გავიდეთ რა, აქ არაფერი არ ხდება. მგონი გავიდა. აჰა, აქ ელემენტი დევს, ელემენტი გვჭირდება, არ გვჭირდება ხო? მგონი გვჭირდება, მაგრამ ჯერ ატვირტკაც დაგვჭირდება, ვაიმე დედა არ დამინახოს ეხლა ეგ შემთხვევით. აა, მაიცეთ აქ ვნახავ ჯერ, ხო, სანამ რწყავს <laughs> ნაძვის ხეს. ვნახავ აქ რეები დევს. არაფერი არ დევს. რამდენი გვაქვს დრო? ესე რო გადავხტე. ვაიმე, ხორცი რო დამავიწყდა. ძაღლისთვის ხორცი რო არის მანდ. ჯანდაბა დამავიწყდა. კაი, ეს ამ საფეხურს ჯერ მივამაგრებ აქ. <gasps> მამა მიდის საპირფარეშოში. ოუ, ვაიმე დედა აქ არის? სად არის? შევიდა, გავიდა, გამოვიდა, სად არის კაცო? ვაიმე? დედა? აქ ხარ? აა, შევიდა? მაიცე, მაშინ რა ვქნა? <laughs> შლანგის აღება შემიძლია ერთი, აი მამა უკვე საპირფარეშოშია, ბზავს. კაი, მე ჯერ ავიღებ მაშინ მაგას. ჩავრთავ წყალს. ვაიმე, ოღონდ ფრთხილად და ძალიან ჩუმად რადგან აქვეა თან კარი აქვს ღია. ვინ აკეთებს მასე? არა, მაინც აქ დაველოდები სანამ გავა, რადგან შუა გზაში შეიძლება დამიჭერს. გავიდა? მიდი მამა, ცოტა მალე იმოძრავე, განძრიე შენი დუნდულები. დაივიწყეთ რა. ხო, მგონი უკვე წავიდა. აქ რა დევს? აა, ასე შემიძლია დავინახო. რა დევს? კაცო, მაინც ვერ ხვდები. ე, ოდნავ ჩანს, მაგრამ. პულვერიზატორია, კი, ეგ დაგვჭირდება მაშინ. კაი, დაველოდოთ სანამ აივსება. რაიმე დედა, გამარჯობა დედა, დედა, დედა. მამა კითხულობს SMS-ებს. Соседи, то родители меня не მაშინ აქ გასაღები ვიპოვე, მანქანის გასაღები. კარგით, მაშინ მანქანის გაღება შეგვიძლია. კაი, აქ ჯერ კომპიუტერი ჩავრთოთ, პაროლს ჩავწერ. ვაიმე მალე კომპიუტერო. ძალიან ძველი კომპიუტერი აქვს, როგორც ჩანს. ანდრეი 2002, მამას მივწეროთ კიდევ ერთხელ, ხო? წაიკითხოს, კითხვა კარგია ჯანმრთელობისთვის. კაი. ესე ფრთხილად გავიდეთ, ცოტა მალე, ეხლა გავიქცეთ. კაი, ეს, კაი, ამას ავიღებ ჯერ. კაი, ამას მერე გავუთეჯავ, არ მაქვს ამდენი დრო. აი, ამას გავაღებ, აქ რა დევს? ლურსმნები. ლურსმნები ჯერ არ მჭირდება, მაგრამ მაინც ავიღებ. კაი. შლანგს უკან დავდებ. ვაიმე, მამა მიწერა უკვე. ვაიმე, ერთი წავი. ვსო, ვერ დამინახა. მანქანა არ დამიკეტია, რადგან მკირია. მნახავენ თუ არა, პროსტა, ანუ ესე პროსტა დამიჭერს რა, იგრევი თუ დავხურავ. აჰა, აქ მივასხათ ეს. ვაიმე მამა, გამარჯობა. აქ რა ფერი იყო? ყვითელი ხო გამახსენდა კაცო. Вот опять они! ვაიმე გული მისკდება, ახალ სიტყვებს იძახის და არ ვარ მიჩვეული, მგონია რომ აი ახლა დაგვიჭერს. აჰა, ექვსიანი. აქ სურათს გადავუღებ ახლა. Пойду полью ёлку. დედა მიდის ისევ ნაძვის ხის მოსარწყავად. კარგი, მე ჯერ აქ, მაგრამ არა, სანამ დრო არის, ანუ მოსარწყავად თუ მიდის, ამდენი ვაიმე Oh my god. ვაიმე, მანქანა არ იღია ხო? დაინახა. Багажник დაინახა. машины не мог открыться сам. Ах ты паразит! ხო, მანქანის ბაგაჟნიკი თვითონ ვერ გაიღებოდაო. Давай бегом на помощь, наш сын куда-то ვაიმე, ხა მამას ეძახის, რომ უნდათ რომ ერთად მიპოვონ. ჯადაბ. კაი, დედა. კაი, ეხლა, კაი. გაჩერდით რა. დიდი ამბავი. კაი, მაშინ დაველოდოთ სანამ მუსიკა ჩაწყნარდება. Выходи! გამოდიო. არა. იცი? ჯობია აქ ვიჯდები, კარ ადის უკან. კაი, მოდით ეხლა ეს ვნახოთ. ბოლოს და ბოლოს დავამთავრო ეს კუბიკ რუბიკი. ვაიმე! ჭატაბა, მამას მიწერეს. ეს რა კარგი დამთხვევა არის, მადლობა, მადლობა. აჰა, გავაღე, რა დევს აქ? დამტენი, პრინციპში მჭირდება თუ ღობედან მინდა გავიპარო, ხო? კაი, ეს დავტენოთ, აქ დავდგათ ჯერ. მეტი აქ არაფერი არ არის, ხო? კაი, მაშინ წავიდეთ, მამას მივწეროთ ეხლა. და მამის ოთახი ვნახოთ, დავათვალიეროთ. რადგან არ მინახია ჯერ, არ დამithვალიერებია. შეიძლება მანდ კარგი რაღაცეები იქნება. ოპა, გავიდა. ო, აქ ქამარი უდევს. აქ რა არის? პელმენი? პელმენს ჭამს ახალ წელზე. პულვერიზატორი. სპრეი უფრო სწორად, ხო? ვაიმე, ყველაფერი ერთმანეთში მერევა უკვე. სპრეი, პულვერიზატორი თუ რა? ვაიმე, იქ მაიცი. А ну стоять! ვაიმე! Попался! Давай быстро, 20 приседаний. რომ ასე ცოტა დრო გვაქვს. მე მგონია რომ Раз, ბლომად два, დრო. три, четыре, Oh my god. пять, ეხლა шесть, 20 ჩაჯდომა. семь, კაი, восемь, ჯერ აქ ვნახოთ, აქ девять, არაფერი არ десять, არის. одиннадцать. აი, მამა, შე, ირემო. Впредь. ვაიმე, ეს როგორ ჩავიჭერე, მაგრამ მანდ მგონი მეტი არაფერი არ იყო. ვაიმე, ეს კარი რატოა ღია, რომ მეძებნენ? კაი, მაშინ სამზარეულოში დავათვალიეროთ კარგად. მანდაც არ მინახია არაფერი ბოლომდე. მიდი დედა, რა ნელა მობაჯბაჯებს მართლა ცოტა მალე, მალე, მალე. რა სასაცილად დადის. მუსიკას თუ დაადებ, გამოვა ეს. ვაიმე, გასაღები ვიპოვე. აქ არაფერი არ დევს. ვაიმე, უკან წამოვა, ეხლა გავიქცეთ, არ გვაქვს ამდენი დრო. Просто ужасно. მე ვსწავლობ, მე გაკვეთილებს ვსწავლობ. აი ეს გავაღოთ ეხლა, კარი დაკეტე კაცო. ეს გავაღოთ, აქ რა დევს, რა დევს? ეს კაი რამეა, დაგვჭირდება ხო? შემიძლია ელემენტები ავიღო. Oh my god. ღობედან მინდა გავიპარო და Опять не туда. ვაიმე, მამა. ღობედან მინდა გავიპარო და იმედია გამომივა. რადიოს ჩავრთავ, რადგან აი ვერც ერთი ენდინგი ვერ გავიარი ამ რადიოთი. ანუ რადიოს ჩართვა მაინტერესებს რა. მან დედა რო ჩავკეტო, რა მოხდება არ ვიცი. აი აქ რა არის სახალხო ტანსაცმელი უგდიათ მოწითალო ფერის. აი მოდი ეს ერთი ელემენტი აქ რადიოში ჩავდოთ, რომ ადგილი არ დაიკავოს. ვაიმე გახსენი კაცო. რას კეტავ? ვსო, მშვენიერი აქ, მეტი არაფერი არ არის, ხო? არაფერი ხო არ დამავიწყდა? არა, მგონი ყველაფერი ავიღე უკვე. მაშინ სამზარეულოში უნდა ვნახოთ კიდევ. აა და ხორციც უნდა ავიღო, კაცო, სულ დამავიწყდა. მიდი დედა, მიდი. ხო, აი ჯერ ხორცს ავიღებ. თორემ მე დამავიწყდება ისევ ხო ვიცი. აქ დავათვალიერე. ვაი, ვაი, ვაი. აა ცუდად იკეტება რა, ძალიან არაკომფორტულია. აი, ძაღლს მივცემ, ეხლა ხორცს. ძაღლთან რა იყო? დედა შევიდა? დედა აქ არის? დედა? მგონი წავიდა. აა, ჩაქუჩი. ო, მაგრამ ჩაქუჩი ხო არ მჭირდება. ვაიმე, ვაიმე. სახურავიდან უკვე გავიპარე წინა. ო! ვაიმე, დედა მოდის. დედა მოდის. ვაიმე, ერთი რაღაც დამივარდა, რა დამივარდა? ვაიმე, ეხლა დამიდახავს. მოსარწყავად მიდის ნაძვის ხის. აი, რა? რა სისულელეა პროსტა. ზამთარში რა თუნდა ნაძვის ხეს მორწყვა. როცა თოვლი ადევს ზედ. აქ არაფერი, აქ არასდროს არაფერი არ დევს. მგონი აქაც ყველაფერი ვნახე. აქაც არაფერი არ არის. აბა ამ უჯრებში, ეს უჯრები გახსნილი იყო, ხო? ანუ აღარ მახსოვს რა ვნახე, რა არ ვნახე. აი აქ არაფერი არ. მაცივარში წამალი უდევს. ოიმე, ელემენტი დამივარდა. ელემენტი დამივარდა. კაი, მამა შეგვიძლია დავაძინოთ პრინციპში, მაგრამ ელემენტი უნდა ჩავდო ეხლა რადიოში. ვაიმე, შეიძლება რაღაცას დაინახავს, იმ ელემენტს დაინახავს თუ არა არ ვიცი. Пойду гляну, кто там мне ვაიმე, მამაც მიდის SMS-ების კაროჩე. კაი, მოდით ეს ელემენტი ჩავდოთ აქ. აჰა, და კიდე ის ელემენტიც არის. ანუ, კაროჩე, კაია, რადიოს ჩავრთავ, ჩართვის შანსი მექნება. ანუ, წესით აქ აქ არის, ვაიმე, ვაიმე, მამა მიდის ტუალეტში მიდის. მოსაკუკად. კაი, დაველოდოთ მაშინ, სანამ გააკეთებს თავის ჭუჭყიან საქმეებს. გავიდა მამა თუ არ გავიდა? მგონი გავიდა, ხო უკვე? ვაიმე, არა! Попался! ეგ როგორ აქ რა ჯანდაბა Давай бегом вокруг дома. მეგონა Три круга, უკვე თავის ოთახში побежал. შედიოდა. ასე ნელა მიდიოდა? კრუგი? აუ, ეხლა ისევ კრუგების რტყმა. Чё смотришь? Беги! პროსტა გიყურებ. კაი, გავიქცევი, ხო? კაი. Ишь ты, бездельник. ბიზდელნიკი შენ ხარ თვითონ რა. აუ, იცით რა მაინტერესებს? აი ეს აქ გაჩნდა, ხო? არ იყო ადრე, დააყენეს კონდიციონერი. ვაიმე ჩემი ჩაქუჩი გდია. აჰა. Давай, давай, быстрее! ან ნაძვის ხიდან. ვაიმე, ეს მეგობრები! გამომწერმა დამიწერა, რომ შეყვარებულები არიანო. ისინი ვინც კოცნაობენ. არ ვიცოდი. მე მეგონა ამ ბიჭს უყვარდა ის გოგო. მგონი მასია, არ ვიცი ზუსტად. აი ესე ღობეზე თუ გადავალ, აი რაღაცა, აი ეს ახალი არის დამატებული, ადრე ვერ შვებოდა მგონი მასე. უეჭველი მასე რაღაც გადასვლა შეიძლება ალბათ ღობედან. აი თითქმის ავედი ხედავ თითქოს და შემიძლია ხეზე ავიდე, მაგრამ არ ძვრება, ვაიმე მიშველეთ, არ ძვრება. როგორ გადავხტე? როგორ გადავხტე? ვინმეს ვაფშე შეეძლო? <gasps> ნახეთ ზემოთ, ვაიმე! <gasps> ასე შემიძლია <gasps> თითქმის გადავხტი, ვაიმე, ვაიმე მამა, <laughs> და რომ იყურებს ნაძვის ხეზე რო არის დაკიდული <laughs> მაგის შვილი. ხედავ, თითქმის გადავხტი, ვაიმე. Я не намерен больше ვაიმე, ვაი, ვაი, терпеть это. რა, რა? Попался! დამიჭირა. Третий раз уже! აუ, ჩავაფლავე? ო, კარგით რა. კარგით რა. კარგით, მოდით, იცი რა ვცადოთ? Помнишь главное правило? Никогда не ешь желтый снег. გაიგეთ რა თქვა? აი მახსოვრე მთავარი წესი, არასდროს არ ჭამო ყვითელი თოვლი. <laughs> რადგან ვიღაცა მოფსა მაგაზე. აი გიჟია. ჩელენჯზე ჩავრთოთ, რადგან ჩელენჯის შემთხვევაში დედა ძალიან სწრაფად მირბის და უფრო სწრაფად შეგვიძლია გავიაროთ ეს ენდინგი პრინციპში. 18 ჯერ დავაზარუნებ და გავიპარები მასე. ოპა, კაი, აი სიბნელეში მინდა ვითამაშო, რადგან აი სალუტების ნახვა მინდა. რაღაც ახალი ხო უნდა ვნახოთ, რა ხდება? <gasps> ვაიმე. დედა გაბრაზებულია. აი ნახე მან რა ლამაზი ფეიერვერკებია და ჩვენი მეგობრებიც კოცნაობენ ან მე კიდე სახლში ვგდივარ აქ ვაფშე რა. ხო უკან დაბრუნდება დედა. ვაიმე აი ვაიმე! Ты что, совсем тупой? ეგ ვაიმე არ ველოდი. სულ დამავიწყე რომ ძალიან ხშირად გვამოწმებენ. ანუ ჩვენ ოთახში უნდა ვიჯდეთ. გამოდის მასე. ვაიმე როგორ მეზიზღება აი ამ ენდინგის გაკეთება რადგან 18 ჯერ დაზარუნება ძალიან ბევრია. A little bit ბევრი. Okay. ვაიმე ეგრევე აქ Одну минуту. აქეთ დავჯდები ჯერ და მერე შევალ ჩემს ოთახში. ვაიმე გიშვით გარბის და აქ ვიჯდები ჯობია. ხორციც და ვაიმე ხორციც დაგვჭირდება რადგან ეს ძაღლი მერე მიყევს. აი ეხლა ისე უნდა შემამოწმოს. ვაიმე რა სწრაფად. Давай не отвлекайся. მე ვსწავლობ, Так. დედა ვსწავლობ. Ай, надо полить елку. Шайбу! Шайбу! უნდა მოურწყვა ნაძვის ხე. მშვენიერია. მოსარწყავად თუ წავიდა, აი მიკროტალღურ ღუმელში ჯერ ჩავდო ეს ხორცი. აქ დავიბალები, რადგან Ну же! შესაძლებელია დაგვერხევა. იეპ. რა, დედა, რა. Здесь случилось? რა მოხდა აქ? არაფერი? Странно. Я же точно слышала. Может, в другой комнате? Стой. უცნაურია. მე ხომ მისმოდა შეიძლება სხვა ოთახში? Эта дверь была закрыта. ეს კარი იყო დაკეტილი? А ну дай. Я Да же специально её включитесь вы уже! დებილია. აა ხო, მე ხო თვითონ დავკეტეო. ვერ არის ქალი ეგ უკვე. წადი შედი ქალო კუხნაში და დაჭერ შენი სახალხო სალათები რა. აა თუ? აა ისე მოსარწყავად წავიდა? აი ესეთი ფართებია რომ არაფერი არ ჩანს, მაგრამ მგონი მანდ არის რა. Oh my god, ეხლა მამა მიდის ტუალეტში. ისე უნდა შემამოწმონ კაცო, რა ხდება? მართლა აი ჩელენჯის მოდში ვერ ითამაშებ ფიზიკურად, რადგან ყველა სადღაც დადის, ყველა ამოწმებს და ძალიან სწრაფად მორბიან ხმებზე. მოდიხარ დედა თუ როგორ ეხლა? დაგილოდო. Да, детка. Давай не отвлекайся. სად უყურებ? ის სად უყურე? რაღაცებს ათვალიერებ, რას ხედავ? მოშვენებებს ხედავ თუ რა არის? აჰა, ფანჯარას გააღებს, მაგრამ ფანჯარა არ გვჭირდება სინამდვილეში. კაი, კაი, კაი. Надо бы проверить, учит ли этот балбес. და რა უბედურება, ეხლა მამა უნდა შემამოწმოს. გაჩერდით კაცო, მათამაშეთ, ცოტათი გეხვეწებით რა. გამარჯობა ირემო. Учишься? Ну Браво. ладно. მიდი, მიდი, ზადი. აი, მოდით, კიდევ დავაზარუნოთ. მე ო! ვაიმე! ვაიმე! ჩანდა Третий раз уже! მეზიზღება გეუბნებით ეს 18 ჯერ დაზარუნება რა უბედურებაა? რა უბედურებაა? კაი ჯანდაბას თავიდან ვიზავ, რადგან აი უნდა გავიპარო რა, აი შანსი არ უნდა გავიპარო, მაგრამ ჩელენჯზე, ვაიმე ჩელენჯზე ძალიან რთულია. დავაზარუნოთ. ვაიმე 18 ჯერ, აი ვინ მოიფიქრე 18 ჯერ დაზარუნება? ვაიმე, ვაიმე. ვაიმე ისევ! Сколько можно повторять? ისევ! დავაზარუნებ, უკვე აი ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე. აი გავა თუ არ გავა? არა, ჯერ არ გადის, არ გადის, ვაიმე. დამავიწყე უკვე მე რამდენიჯერ ორი ან სამი დაჭერა დამრჩა. კიდევ ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ისე მეშინია, მგონია რომ დამიჭერს. გადის? გადის, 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 არ ძლივს, ვაიმე. ვაიმე, არ მჯერა. ძაღლო, ჩაი ჯუი და ჭამე. გამანევე თავი. Oh my god. ჩვენ მეგობრებს ელაპარაკება. ვაიმე, ვაიმე. მგონი მამამ დაგვინახა, თითქოს და რას იგივეს ეუბნება, რაც საერთოდ ეუბნება ხოლმე რა. Смотрите мне. უკან ბრუნდება უკვე, ვაიმე. მიდი დაბრუნდი დედა, დაბრუნდი. ყველაზე საინტერესოა ეხლა იწყება. მიდი ეხლა დაველოდოთ სანამ დედა შევა. შედი ქალო კუხნაში. აი მე ფეიერვერკები რა ლამაზია. ისეთი სახალწლოა, აი ძალიან მაგარია რომ ასეთი აპდეითი გამოუშვეს. შევიდა? შევიდა, შევიდა, შევიდა. მშვენიერია. ვაიმე, დედა გადის ეხლა ყვავილების, ფუ, ყვავილების მეთქი, ნაძვის ხის მოსარწყავად. მეგობრებო, შემიძლია მივიდე. ვაიმე, საჩუქარი? საჩუქარი. Hello. შემიძლია დალაპარაკება ან რამე? აი, მე მაინტერესებს ერთი. მგონი არა, ვაიმე, რა საყვარლები არიან. <gasps> ვაიმე, ეს რა არის? ვაიმე, დედამ დამინახა. რას ქვია? რას ქვია? საიდან? რწყავდა ნაძვის ხეს. ვაიმე, მორბის? მორბის? <laughs> გაჩერდიო, არა, მე არ ვაიმე, სწრაფად მორბის, ვაიმე, გამიქცეთ ჯობია მალე. მორბის? მორბის! მეგობრებო, რა გავაკეთო? მორბის! რა გავაკეთო? ასე შორს რატომ მორბის? ვაიმე, გადი დედა, გადი. გაჩერდა. გაჩერდა. ღოდოიდექი მანდ. რას ცელქობო? აი ასე. წადი ქალო უკან სახლში. ვაიმე. არ მიდის. არ მიდის. მირბის თან სახლში. ხო, აბა, მაისურში გავიდა, გაიყინება ეხლა. მე კიდე? ვიცი, ვაიმე, მეძებენ ხო, რაღაც მუსიკა დაიწყო. მე ვაფშე კრუგს დავარტყავ ყველა სახლს, რადგან მაინტერესებს იმ ტბასთან რომ მივიდე, ის მეთევზე საერთოდ იქნება თუ არა. იქ მგონი საჩუქარს ვხედავ. რაღაც წითელ. კიდე საჩუქარი ხესთან. ვაუ, ვაუ, ვაუ. ანუ 25 ცალი ესია მთელ რუკაზე განაწილებული. 12 ცალი მაქვს 25-დან. ოკეი. მაიცა მეთევზეს ვხედავ. აგე ვხედავ. ის მუსიკა დაწყნა და ნუ დაიკიდეს, რომ სახლში აღარ ვარ. არა, მირბის? ისევ მირბის ეს მეთევზე. იქნებ აი ეს ბუჩქები რო არის. იქნებ ნელ-ნელა ბუჩქებში შემიძლია ესე შევძვრესავით და ჩუმად მივეპარო თუ არა? ანუ არ ვიცი რა, შესაძლებელია თუ არა. გაყინულია. მაგრამ აი აქ ალბათ თევზ ვაიმე, რაღაც ყუთს ვხედავ შიგნით. შევძვრე თუ მოვკვდები ამ გაყინულ წყალში? არ ვიცი, მაგრამ საჩუქარი თუ დევს, სავარაუდოდ შეიძლება აღება. ხო, საჩუქარია. 13 ცალი მაქვს უკვე. იცით რა შეიძლება? აი ამ გაყინულ ტბაზე შუაში ესე თუ ვივლი, შეიძლება ჩატყდება და მოვკვდები. მაგრამ იცით რა, ამის შემოწმება არ მინდა. ჯერ საჩუქრების პოვნა მინდა. საჩუქრებს ვიპოვი ჯერ. ამ კაცთან ეს ხობე იღება. საჩუქარს ვხედავ უკვე. იეი! ერთი საჩუქარი კიდევ. 14 ცალია უკვე. უკან რამე არის ნეტა? აქ არაფერი არ იღება. აქ უკანაც არაფერი არ არის. ვაიმე ფეირვერკები, ვაიმე რა ლამაზი არის. შეიძლება სხვა სახლებშიც არის დამალული საჩუქრები და მოდით ვნახოთ ბარემ რა ეგეც. აი აქ შუაში ღობე რო არ არის, შემიძლია არა, არ შედის. არ შედის. კაი, ჯანდაბას. ეს პრევიუში რო არის, აი თავიდან რო ვიწყებთ, აი ეს საჩუქრები რო დევს. ვაუ, ვაუ, ყველას აღება შემიძლია, რა მაგარია. 18 ცალი მაქვს? ანუ თითქმის ყველა შევაგროვე. აქ ის რა არის, აქ შემიძლია შევიდე? საჩუქარი. კარი იღება, ნეტა? არა, კარი არ იღება. ეგ არ ვიცოდი რო აქ შეიძლება და შეპარვა ვაფშე. იქნებ იმ სახლებშიც არის. არა, აქ არაფერი არ არის. მწვანე სახლთან არაფერი არ არის და არაფერი არ იხსნება. აქაც არაფერი არ არის ყავისფერ სახლთან. აი იმ მეგობრებთან დალაპარაკება შემიძლია თუ არა? მოდით შევამოწმოთ. იქნებ რაღაცას გვეტყვიან. ამ სახლთანაც არაფერი არ არის. მეგობრებო, არ მელაპარაკებიან. ვაიმე გამარჯობები. ანუ ესე გამოიყურებიან ახლოდან. საყვარლები, რას კოცნაბთ აქ, ბავშვებო? ეხლა იცით რის გაკეთება მაინტერესებს? მოდით წავალ რუკის ბოლოში, რადგან აი ძალიან ბევრი მწერდა კომენტარებში, რომ შეგიძლია რუკის ბოლოში გახვიდე, გაჩნდები ბექრუმში, სადაც ის მონსტრია, არ ვიცი. მოდით შევამოწმოთ, ძალიან მაინტერესებს, აი წინა სერიებში არ გამომივიდა მაგის გაკეთება, მაგრამ ეხლა ძალიან კარგი შანსია, რომ შევამოწმოთ. ვაიმე, ნახე, არაფერი აღარ ჩანს, სახლები აღარ ჩანს, ვაიმე. რუკის ბოლოა? როდის იქნება ეს რუკის ბოლო, კაც? მაიცადეთ. მივედი. მივედი. ვაიმე, სად ვარ? ვარდები პროსტა თუ რა? ვაიმე? Куда я попал? სად მოვხვდიო? არ ვიცი, მაგრამ ბექრუმი არის ეგ. აქ რა ხდება? აქ შემიძლია დავიმალო ნეტა? ვაიმე, არასდროს არ ვყოფილვარ აქ. ვაიმე და ეს მონსტრი აქ იქნება სადღაც წესით. მონსტრო? ვაიმე, ძალიან ბნელა. იქნებ აქაც იქნება რაღაც საჩუქრები. უნდა შევამოწმოთ. ვაიმე, ძალიან ბნელა. Hello. Hello, დედა, მამა, მონსტრო, საჩუქრებო, სანტა. არ ვიცი, ვინმე მაინც. ვაიმე, აქ ნეტა არაფერი არაა სხვა? ვაიმე, აი, ვაიმე არა. მონსტრის ხმა მესმის. სადღაც აქ არის მგონი. სადღაც აქ არის. ვაიმე. ვაიმე, მონსტრს ვხედავ. ვაიმე, არა, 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 ჩემ სახლს. არა, ბიჭო. უბრალოდ შემჭამა. მე მეგონა სახალწლო მონსტრი მაინც იქნებოდა. მაგრამ არა, კაი არა უშავს. გავიღვიძე, ანუ გავიღვიძე, ანუ ეგ Снится же. დამესიზმრა, ხო? მეგობრების ხმა მესმის, მეგობრებო, დაველოდე, მე მალე გავიპარები აქედან და ვითამაშებთ ერთად. მეგობრებო, ისევ სოსაობ. I'm sorry. <laughs> მაგრამ რას ნიშნავს ეგ? იცით რის შემოწმება მინდა? ფანჯრიდან მინდა გავიდე და შევამოწმოთ საერთოდ აი ნაძვის ხეზე შეიძლება თუ არა აძრომა. აჰა, всё შემიძლია ჩავრთოთ, გავიქცე. აი გავიდეთ ეხლა. აი ეს მეთევზე მანდ არის ხო? ვაიმე, აუ ეხლა ეს ძაღლი ყეფას დაიწყებს, არ მინდა ეგ ძაღლი. გადი ძაღლო. აი იქნებ აი აქედან ავედი საიდანღაც. ვაი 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 ვაი! <gasps> მამა, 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 დამეტახა! არა, არა, კოტი, მიდი, მიდი, მიდი. აძვედი, ნაძვის ხეზე აძვედი, დროზე სანამ დრო გაქვს. არა, მამა. Попался! ისევ. კარგით, მოდით კიდევ ერთხელ ვცადოთ, სანამ მამა კითხულობს ამ SMS-ებს. აუ, ჯანდაბა. აქედან, ავძვერი ხო? თუ არა, თუ დავდივარ, ვაიმე ვერ მივხვდი. ნაძვის ხეზე, ვაიმე, ტუალეტში მიდის. ვაიმე, იმედი არ დამინახავს ეს ხამაკლია ეხლა. ამ ქვაზე უნდა ავიდე, აი ეხლა ასული ვარ. ხო? ამ წესით, მაიცა, მაგრამ არა, ანუ სიარულის ხმა ისმის. აუ, არა, აძრო თუ ვარ აძრომილი, ანუ ვერ ვხვდები. ვაიმე, მეგობრების ხმები მესმის. რაღაცა საუბრობენ, მაგრამ ვაიმე არა. მამა ისევ დამიტახა ჯანდაბა. არა, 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 არა. ანუ მე ვდგავარ ხო პროსტა? ანუ რაღაც სხვანაირად უნდა ვაიმე ჯანდაბა. სხვანაირად უნდა მოვიფიქრო რამე. აი აქ აი ესე უკვე აძრომილი ვარ ღობეზე, ხო? და მერე ჩამოდი სავით, როგორ ავძვრე ზემოთ კაცო? ანუ შანსი არა, აქედან რამენაირად უნდა გავიპარო, აი თითქოს და ასული ვარ და აი აქ, აი თითქოს და ცოტათი და ნაძვის ხეზე ავალ და გადავძვრები. <laughs> და აი კიდე ცოტათი, აი თითქოს ზემოთ ვარ უკვე ასული. Ты что, совсем тупой? მამა, დებილი არ ვარ, რას მეძახი, რა არის? უფ. Последний круг. ბოლო კრუგი ხო, აი ბოლო კრუგი აი ამ ბოლო კრუგს აი ამ ნაძვის ხეს დავარტყავ. <laughs> კომენტარებში დამიწერეთ, რომ შემიძლია აი ესე ღობედანაც გავიდე. ვაიმე ჩანს, აქედან ყველაფერი ჩანს. ვაიმე, ვაიმე დედა გავიდა ნაძვის ხის მოსარწყავად. <laughs> Oh my god. პირველად ვნახე ესეთი კადრი. მიდი, მიდი, მორწყი, მორწყი. <laughs> შენი საწყალი ნაძვის ხე. ხადაობა ძა. ვაიმე, მიდი სახლში. Иди сюда! ვაიმე? ვაიმე, მამა, არა, არა, არა. ვაიმე, მორბის, გაჩერდი. Попался! აი, დამიჭირა. Ты что, совсем тупой? ვფიქრობ, მე ამაზე დავასრულებ ამ ვიდეოს. თუ მოგეწონათ, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი თუ არ გაქვთ ჯერ გამოწერილი. სხვათა შორის კომენტარებში ვნახე, აი ეს კომენტარი მარსელინ გილოცავ დამდეგ ახალ წელს და ყველას გილოცავ და ყველა მრავალს დაესწარით. აი რა კარგი გამომწერები მყავს უბრალოდ, ანუ არა მარტო მე მილოცავენ ახალ წელს, ყველა ჩვენგანს ულოცავთ. მეც გილოცავთ მეგობრებო. ჯერ არ არის ახალი წელი, მაგრამ უკვე ძალიან მალე იქნება. ასე რომ წინასწარ გილოცავთ მეც. სხვა კომენტარი იყო კიდე, მარტო მარსელინს კი არა, ყველას გილოცავ დამდეგ ახალ წელს და შენც მარსელი. მადლობა დიდი. ვაიმე მართლა აი რა კარგები ხართ პროსტა. და ძალიან ბევრი მოლოცვის კომენტარები იყო და ძალიან დიდი მადლობა. თქვენც გილოცავთ მრავალ ახალ წელს დაესწარით სიკეთეში და ბედნიერებაში, ბევრ შოკოლადებში, კონფეტებში, ხო, როგორ მაგის გარეშე. ხოლო ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის. Goodbye.